მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის GT channel-ი. დღეს გთავაზობთ ერთ ამანათს banggood.com-დან. ეს არის პირველი ამანათი ამ საიტზე, რომელიც გამოვიწერე. როგორც ხედავთ, კატში არ ეტევა, ძალიან დიდია ეს ამანათი დაახლოებით წონას, როგორც ხედავთ, არის 1.5 კილოგრამი. ანუ თანხა წერია $21, მაგრამ ეს რეალური თანხა არ არის, გაცილებით მეტია. ამ ნივთის ბმული იქნება აღწერა, შეგიძლიათ გადახვიდეთ, ნახოთ. როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი ამანათია. ესე გამოიყურება. დაზიანები ფაქტიურად არ აღინიშნება, ანუ საკმაოდ დიდია მოცულობით. რაც შეეხება თვითონ ამანათის შესახებ, ეს ტრეკ ნომერით მოდიოდა, რა თქმა უნდა, ისევ ნიდერლანდების ფოსტით. ჩამოვიდა დაახლოებით 20-25 დღეში, ეს როდესაც შევიძინე ეს ნივთი, შეძენის მომენტიდან, ზუსტად ერთ დღეში გამოაგზავნეს ამ საიტიდან, რასაც რის გამოც მადლობას ვუხმართ. მეტი რა შემიძლია ამ ამანათზე ვთქვა, მოდით აღარ გავაგრძელოთ დიდი ხანი და გავხსნათ თვითონ ამანათი. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა მოუხადო მიხელ HD-ს, რომელიც მულიც იქნება აღწერაში, რადგან მან დამეხმარა ამ ნივთის შერჩევაში. ასაც დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მას. ასევე ამ ნივთის კიდევ საჭიროება დამატებითი მოწყობილობა, რომლის ვიდეოს ნახავთ შემდეგ ვიდეოში. ესე გამოიყურება. აი მეგობრებო, უკვე რომ მიხვდით ალბათ, ეს კარტი ამოვიღოთ. ამანათში მეტი არაფერი არ არის. ესეც მეგობრებო, კვადროკოპტერი, ეს არის E-Chain Racer 250. სასიამოვნოა, რა თქმა უნდა, ეს გადამყვანი, რადგან სავარაუდოდ კვების ბლოკი იქნება ჩინურ ბაზრისთვის გათვალისწინებული. ნუ ეს დიდი პლუსია, რაც მადლობა მათ. რაც შეეხება თვითონ შეფუთვას, როგორც ხედავთ, დამუშავება არ არის, ნუ ისეთი მცირე დამუშავებები აქვს კუთხეში. რაც შეეხება თვითონ კვადროს, ну, ესე გამოიყურება ვიზუალურად, როგორც ხედავთ, როგორც ჩანს. მოდით აღარ გავაგრძელოთ, გავხსნათ. შეკითხვები გექნება, დაწერეთ კომენტარებში, აუცილებლად კი პასუხებთ. აი ესე გამოიყურება. როგორც ხედავთ, მეტი არაფერი არ არის, კუთ შეგვიძლია გადავდოთ. პირველი შეხედვით ინსტრუქცია. ინსტრუქცია, რა თქმა უნდა, ინგლისურ ენაზე, ну, ყველაფერი გაკეთებულია უმაღლეს დონეზე, რადგან ეს E-Chain, ეს კომპანია არის საკმაოდ ცნობილი კომპანია ამ თემაში. როგორც მოგეხსენებათ, ეს კვადრო ღირდა დაახლოებით $120-დან $130 ფარგლებში. არის სულ სამი კომპლექტაცია, თქვენ ამ საიტზე შეგიძლიათ ნახოთ სამი კომპლექტაცია. კონკრეტულად ეს კომპლექტაცია შეიცავს აი ამ ინსტრუმენტებს და საჭირო ნივთებს. გარდა ამისა, თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ აი ეს კომპლექტი, ასევე ეს კომპლექტი. განსხვავებას, როგორც ხედავთ, აი ამას მოყვება ეკრანი, ხოლო ამას მოყვება ორივე ეკრანიც და პულტიც. როგორც მოგეხსენებათ, ეს არის RC კვადროკოპტერი. ეს იმას ნიშნავს, რომ მას აქვს თან წინამხარეს კამერა, ამას შემდგომში ვნახავთ. მოდით ინსტრუქცია გადავდოთ გვერდზე. რაც შეეხება კომპლექტაციას, როგორც ხედავთ, საკმაოდ კარგად არის შეფუთული, ეგრეთ წოდებული პარალონის თუ რაღაც დარბილებაა, რომელიც მეშვეობითაც არ დაზიანდებოდა თვითონ კვადრო. კომპლექტაციაში მოყვება დამტენი, როგორც ხედავთ. აი როგორც ხედავთ, შეგიძლიათ ნახოთ თქვენ თვითონაც, აქეთ ამხარეს 220 ვოლტი შედის და შესაბამისად აქვეერთებთ ელემენტს თვითონ, ამას შემდგომში ნახავთ. ასევე მოყვება მავთული, აი ეს შეგვიძლია ამაზე ბარაღამ დავამაგროთ. Ну, საკმაოდ კარგი ხარისხისა. ცუდია, ცუც ნამდვილად ვერუტყვი ამაზე. შესაბამისი შეერთებით ასე შეგვიძლია შევაერთოთ. ასე. აქეთ მეტი არაფერი არ არის, რაც შეეხება აქეთ. ეს არის ანტენა, რომლის მეშვეობითაც თქვენ შეძლებთ live ტრანსლაციით უყუროთ ეკრანზე ან სპეციალურ სათვალეებში
კადრს, რასაც იღებს კამერა, ну, საკმაოდ კარგი ხარისხისა, ცნობილი ბრენდისა ეს, ну, ამას შემდეგ ნახავთ, სად კენდება, როგორ კენდება. ესეც გადავდოთ, რაც შეეხება აქეთ. მოყვება სულ რაღაც მოყვება სულ რაღაც 8 ცალი პროპელერი. აი როგორც გადავთ, ეცდები გაჩვენოთ. სტანდარტულად ну, карги харисхис, ცოტა მყარია, არ ვიცი, რამდენად ბევრი ამბობდა რომ ადვილად იმტრეოდა, ამიტომ კიდე გამოვიწერე ცოტა მძლავრი და მყარი პროპელერები, რომელიც ხსასია ჯერ არ ჩამოსულა. Ну, როგორც ხედავთ, სულ 8 ცალია, ამაზე აღარ გავჩერდებით ამ წუთისთვის. თუ რამე კითხვები ექნება, შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ. ეს გადავდოთ ვერძე. ესეც ელემენტი საკმაოდ მძიმეა ჩვეულებრივ ელემენტებთან განსხვავებით, არის 1.5 ვოლტის 1500 მილიამპერი, რომელიც ყოფნის დაახლოებით 6-7 წუთი უწყვეტი ფრენა. Ну, ამაზე მეც ვერაფერს ვერ გეტყვით, ეს აქედან უერთდება თვითონ კვადრიკს და აქედან მხრიდან უერთდება დამტენს, როგორც გაჩვენეთ დასაწყისში. ასევე მოყვება პულტისთვის განკუთვნილი ყელზე დასამაგრებელის, ეს საკმაოდ დიდი პლუსია. Ну, კარგი ხარისხისა, თავისი სამაგრი აქვს. ამაზე მეც ვერაფერს ვერ გეტყვით, ესეც გადავდოთ. შემდეგი არის აი ეს პაკეტი. აი აქ როგორც ხედავთ, არის ძალიან ბევრი მავთული. მავთულების დახმარებით ჩვენ შეგვიძლია ამ პადროკოპტერს დაამაგროთ, დავკავშიროთ პულტი, რომელიც ჯერჯერობით თან არ მაქვს, გამოწელია, წესი დღეს უნდა გამოვიტანო ფოსტიდან. Ну, ეს ამისთვის არის განკუთვნილი კონკრეტულად ეს მავთულები და ეს დეტალი. შეგვიძლია გადავდოთ, რაც შეეხება ამ პარკში არსებულ ამ ნივთებს. აქ არის თვითონ კვადროზე ელემენტის დასამაგრებელი, ეგრეთ წოდებული ლიპოჩკა. ამას ნახავთ შემდეგ როგორ მაგდება, სად მაგდება. ასევე მოყვება სპეციალური კარბონისგან დამზადებული დეტალი, რომლის დახმარებითაც ჩვენ შეგვიძლია დაუჭიროთ პროპელერებს. ამას შემდეგ ნახავთ, თუებით გადავდოთ და ასევე 6-5 ეგრეთ წოდებული ატვირთკა, რომლის მეშვეობითაც თვითონ კვადროს დეტალების მოხსნა და დამაგრება შეგვიძლია. ეს გადავდოთ და რაც შეეხება თვითონ კვადრიკს, შეგვიძლია ამოვიღოთ. აი ეს შემეტი აქ აღარაფერი აღარ არის, როგორც ხედავთ, შეგვიძლია გადავდოთ. აი ესეც მეგობრებო კვადრიკი. ეს არის eChain Racer 250, აი როგორც ხედავთ, ეს ლოგოტიპი აქ აწერია. Ну, визуально თქვენ შეგიძლიათ შეაფასოთ. აქვს 4 ძრავი, როგორც ხედავთ. აქ აქვს განათება, ამის შემდეგ ნახავთ, ასევე აქვს წინა მხარეს განათება. აქ არის კამერა. შეგვიძლია მოვხსნათ ბარემ. ცოტა ძნელად ხსნება, ამას შემდეგ მოვხსნით. Ну, визуально ესე გამოიყურება. აი ამ ადგილას შეგვიძლია დაამაგროთ თვითონ აი ეს ანტენა. აი ამ ადგილას შეგვიძლია ჩავდოთ ელემენტი. აი ამის დახმარებით მაგრდება აქ შესაბამისად. ჩვენ შეგვიძლია აქ სპეციალური ადგილებია გამოყოფილი, სადაც ელემენტები უპრობლემოდ დამაგრდება. აი ეს ჩავდებთ ელემენტს და აი ამის დახმარებით ჩვენ შეგვიძლია დაამაგროთ ელემენტი მყარად თვითონ კვადროზე. ვიზუალურად შეგვიძლია შევხედოთ. აი ეს არის ის ადგილი, სადაც ელემენტი უერთდება. მოყვება 4 ძრავი, როგორც გითხარით, კვადროს 4-ს ნიშნავს, როგორცით, ეს 2 ძრავი თუ არ ვსებ მუშაობს საათის ისრის მიმართულებით, ხოლო ეს მუშაობს საპირისპირო მიმართულებით. აქ ქვედა მხარეს აქვს სპეციალური დარბილება, რბილი, რომლის მეშვეობითაც დავარნისას მაგალითად არაფერი არ უნდა მოვიდეს. ყველა ძრავს მოყვება თავისი კონტროლერები. აქ არის თვითონ ამ კვადრიკის მთავარი კონტროლერი, აი ამ ადგილას როგორც ხედავთ, ხოლო ზედა მხარეს არის პლატა, რომლის მეშვეობითაც
შეგვიძლია ვიდეო კადრებს კადრის გადმოცემა ამატერის დახმარებით live რეჟიმში. აქ აქვს წინამხარეს როგორც გითხარით ორი ნათურა, აქ არის კამერა. რაც შეეხება ამ ადგილს, ეს არის სპეციალური ამ ადგილის, სადაც შეგვიძლია გამაგროთ ნებისმიერი action კამერა სხვადასხვა ტიპის ვიდეოს გადასაღებად. მოდით ახლა მე ავაწყოთ თვითონ კვადრიც, გავუკეთებ ყველა ვინც და შეგვიძლია ვიზუალურად შევაფასოთ. რაც შეეხება ერთ-ერთს გავუკეთებ მხოლოდ, აი ეს დეტალი როგორც გითხარით არის ზუსტად ამისთვის გათვალისწინებული. აუ ჩვენ შეგვიძლია აი ესე მოვხსნათ. დაამაგროთ ეს ვინტი. ამ წუთისთვის ზუსტად არ ვიცი სწორად დავამაგრებ თუ არა, მას შემდეგ ნახავ. აი ესე დაამაგრებთ, ხოლო ამის დახმარებით ჩვენ შეგვიძლია მოუჭიროთ საკმაოდ ძლავრად, რადგან საჭიროა რომ თვითონ ძლავრად იყოს დამაგრებული. ეხლა ავაწყობ ყველა ვინც დაამაგრებთ და ამ შემდეგ გავაგრძელებთ. აი ესე გამოიყურება ეს კვადრიკი უკვე აწყობ მდგომარეობაში, როგორც ხედავთ საკმაოდ კარგ შთაბეჭდილებას ტოვებს. რაც შეეხება ჩართვას, შეგვიძლია რაღაც ჩავთოთ. აი როგორც ხედავთ ჩაერთო. რაც შეეხება განათებას, აი როგორც ხედავთ ეს კონტროლერი ჩაერთო ამ ადგილას, განათება ითვლება აი ამ ღილაკის დახმარებით. თუ გადავთავთ, აი როგორც ხედავთ ჩაერთო 2 4 6 ნათურა აქვს უკან ამხარეს, ხოლო წინ აქვს ძალიან ძლავრი 2 ცალი ნათურა. რაც შეეხება ფერებს, ჩვენ შეგვიძლია აი ამ განათების ფერები ვცვალოთ, ჩავთავთ, გავთიშავთ, ანუ ამას განათებას გავთიშავთ, აი როგორც ხედავთ გავთიშავთ, ჩავთავთ, უკვე სხვა ფერია როგორც ხედავთ. ახლა არის ცისფერი, ცოტათი ახლა არის ლურჯი, ახლა არის მწვანე, ახლა არის წითელი, ესე ცისფერი. Ну, მეორდება როგორც ხედავთ. საკმაოდ კარგი განათება აქვს, რადგან კვადროკოპტერებს მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, როდესაც ცაში აფრენილია წინა და უკანა მხარე, ეს დადებითია, საკმაოდ კარგი განათება აქვს და ადვილად მიხვდებით რომელია წინა უკანა მხარე. მოკლედ მეგორე მეტი რა შემიძლია ამ კვადროზე გითხრათ, არის საკმაოდ კარგი ხარისხის, თუ სურვილი გაქვთ შეეძინოთ, აუცილებლად შეეძინეთ. გარდა ამისა, ამისათვის საჭიროა შევიძინოთ პულტი. ეს ჩემი პირველი კვადრო ამ მასშტაბის, როგორც მოგესწრებათ, მე უკვე წინა ვიდეოში თუ ნახეთ, აი ეს კვადრიკი შევიძინე და ამაზე ვარჯიშობ. შესაბამისად უკვე ასე თუ ისე შევისწავლე კვადროკოპტერის მართვა და ამის შემდეგ შემიძლია თავისუფლად ამ კვადროკოპტერზეც ვიმუშაო, ანუ გავაფრინო ავტოცაში. ამისათვის თვითონ ამ კვადროს ასაფრენად საჭიროა როგორც გითხარით პულტი, რომელიც დღეს უნდა წესით უნდა გამოვიტანო პოსტიდან და ამის შემდეგ სპეციალურად უნდა დავაკავშიროთ ეს კვადროკოპტერი პულს სპეციალური პროგრამული უზრუნველყოფით. მეტი რა შემიძლია ამ ნივთზე გითხრათ, თუ შეგითხრები გექნებათ დაწერეთ კომენტარებში. გამოწერა გიქნა, თუ სურვილი გაქვთ ამოიწეროთ, გმული იქნება აღწერაში. ფასიც როგორც გითხარით დაახლოებით ის ეს კონკრეტული კომპლექტი $120-$130 ფარგლებში. თუ სურვილი გექნებათ შეიძინეთ, კითხვები გექნებათ დაწერეთ კომენტარებში, მოიწონეთ ჩვენი არხი Facebook-ზე, ასევე გაიზიარეთ ჩვენი არხი YouTube არხი, გამოიწონეთ ეს ვიდეო. დიდი მადლობა რომ გიყურებთ, კარგად ჩანდებოდეთ. Thank you.